სამების ტაძართან გირავდება. სარემონტო მეორე სართული. სარემონტო 2 ოთახია რა. 2 ოთახიანია, ყველაფერი გასარემონტებელია. აი ეს მდგომარეობაშია. ძველი წერტილები. სულ ყველაფერი გასაკეთებელია. ადრე რო ვიყავი უკეთეს მდგომარეობაში იყო თითქოს. იქ არ შემიხედია მე უბრალოდ. სვერტერტილებში, სვერტერტილში სერიოზული გასაკეთებელი ამას ეხარალაც გადავსვენ. ჰა? არა, იატაკიდან ამე. კიდე ნიჩიო რა ეს. ახაც საძინებელი. ოთახი. პანჯრები ახეთ გამოდის. სარემონტო არა. ხა ვინც ისე იცხოვრებს კოსმე